თავი მე-19. უთხრეს იოაბს. აჰა, ტირის მეფე, აბესალომს გლოვობს. Და გლოვად გადაექცა იმ დღევანდელი გამარჯვება მთელ ხალხს, რადგან გაიგეს, რომ წუხდა მეფე თავის ძეზე. Ჩუმად მოიპარებოდა იმ დღეს ქალაქში ხალხი, როგორც ბრძოლის ველიდან უკუქცეული და შერცხვენილი ხალხი მოიპარება ხოლმე. სახე დაიფარა მეფემ და ხმამაღლა მოსთქვამდა: შვილო აბესალომ, შვილო აბესალომ. მივიდა იოაბი მეფესთან და უთხრა: სირცხვილში ჩააგდე დღეს ყველა შენი მსახური, რომელთაც გადაგირჩინეს ვაჟები, ასულები, ცოლები და ხარჯები. შენი მოძულენი შეყვარებია და მოყვარულნი შეგძულებია. დღეს დაგვანახე, რომ არაფრა დაგდებ არც მთავრებს და არც მსახურებს. ახლა ვხვდები, რომ გერჩია აბესალომი ყოლო და ცოცხალი, ჩვენ კი ყველანი დავხოცილიყავით. ახლა ადექი და გადი, გული გაუმაგრე შენს მსახურთ, რადგან თუ არ გახვედი, უფალს გეფიცები, ერთი კაციც არ შეგრჩება ამაღამ, და ეს უარესი იქნება იმ უბედურებათაგან, რაც სიყმაწვილიდან დღემდე შეგმთხვევია. ადგა მეფე და დაჯდა კარიბჭესთან. ამცნეს ხალხს: აჰა, კარიბჭესთან ზის მეფე. და მოდიოდა ხალხი მეფის წინაშე, ხოლო ისრაელი თავთავის კარვებში გაიქცა. ასე ამბობდა ხალხი ისრაელის ყოველ ტომში: მეფემ გვიხსნა მტრების ხელიდან და ფილისტიმელთაგან გაგვანთავისუფლა. ახლა კი თავად გაიქცა ქვეყნიდან აბესალომის გამო. ხომ მოკვდა ბრძოლაში აბესალომი, რომელიც ვცხეთ ჩვენს მეფედ. ახლა რატომ არაფერს ამბობთ მეფის დასაბრუნებლად? კაცი გაგზავნა მეფე დავითმა ცადოკ და აბიათარ მღვდლებთან და შეუთვალა: ასე უთხარით იუდას უხუცესებს, რაღა დაყოფნებთ მეფის დაბრუნებას მის სახლში, როცა უკვე მოაღწია მთელი ისრაელის სიტყვამ მეფემ და მის სახლში. ჩემი ძმები ხართ, ჩემი ძვალი და ხორცი, რატომ გააყოვნებთ მეფის დაბრუნებას თავის სახლში? ყამასას უთხარით: განა ჩემი ძვალი და ხორცი არა ხარ. ასე და ასე ბიყოს ღმერთმა და უარესიც დამმართოს, თუ იოაბის ნაცვლად შენ არ გახდე ჩემი ჯარის სარდალი სამუდამოდ. ერთი კაცი ვით გადაიბირა დავითმა მთელი იუდას გული და მათაც შეუთვალეს მეფეს: დაბრუნდი შენს მსახურებთან ერთად. დაბრუნდა მეფე და მიადგა იორდანეს, ხოლო იუდა მივიდა გილგალს, რომ მიხგებებოდა მეფეს და იორდანეს გაღმიდან გადმოეყვანა იგი. შიმყა გერასძემ, ბენიამინელმა, რომელიც ბახურიმიდან იყო, იჩქარა და იუდასთან ერთად ჩამოვიდა მეფე დავითის შესახვედრად. თან 1000 ბენიამინელი კაცი ახლდა. ჩამოვიდა ციბაც, საულის სახლის მსახური, თავის 15 შვილითა და 20 მსახურით. იჩქარეს და მეფეზე წინ გადმოლახეს იორდანე. გაღმა გავიდა ბორანი, რომ მეფის სახლი გადმოეყვანა და კეთილად მომსახურებოდნენ. იორდანე რომ გადმოლახა მეფემ, დაემხო მის წინაშე შიმყა გერასძე. უთხრა მეფეს: დანაშაულად ნუ ჩამითვლის ჩემი ბატონი, ნუ გაიხსენებს, რომ დააშავა შენმა მსახურმა იმ დღეს, როცა იერუსალიმიდან გამოდიოდა მეფე ბატონი. გულში წყენას ნუ ჩაიდებს მეფე, რადგან იცის შენმა მსახურმა, რომ შევცოდე. აჰა, იოსების მთელი სახლიდან პირველი მოვედი დღეს, რომ მივგებებოდი მეფეს, ჩემს ბატონს. თქვა აბიშაი ცერუიასძე: განა არ უნდა მოკვდეს შიმყა იმის გამო, რომ დაწყევლა უფლის ცხებული. უთხრა დავითმა: რა საქმე მაქვს თქვენთან, ცერუიასძენო, რომ გამოსულხართ დღეს ჩემს წინააღმდეგ? განა დღეს ვინმე უნდა მოკვდეს ისრაელში, როცა გავიგე, რომ კლავ ისრაელის მეფე ვარ? უთხრა მეფემ შიმყას: არ მოკვდები. და შეჰფიცა მეფემ. მეფი ბოშეთიც ჩამოვიდა საულის ძე მეფესთან მისაგებებლად. არც ფეხი დაუბანია, არც წვერულვაში შეუსწორებია და არც ტანისამოსი გაურეცხავს მეფის წასვლიდან მისი მშვიდობით დაბრუნების დღემდე. როდესაც მივიდა მეფესთან შესახვედრად, ჰკითხა მეფემ: ჩემთან ერთად რატომ არ წამოხვედი, მეფი ბოშეთ? უპასუხა: მეფე ბატონო, ჩემმა მსახურმა მომატყუა. ვუთხარი შენმა მორჩილმა, სახედარი შემიკაზმე მეთქი, რათა შეუმჯდარიყავი და გავყოლოდი მეფეს, რადგან კოჭლია შენი მორჩილი. ცილი დამწამა შენს მსახურს მეფე ბატონთან, მაგრამ ღვთისანგელოზი ვითაა მეფე ბატონი, მიყავი რაც გენებოს. განა სიკვდილის ღირსი არ იყო მეფე ბატონის წინაშე,
Мама ჩემის მთელი სახლი, შენ კი მაინც შენს თანამეინახეთა შორის დაისვი შენი მსახური. Რა უფლება მაქვს ვიწუწუნო მეფის წინაშე? მიუგო მეფე. რატომ ღალაპარაკობ ამას? ხომ ვბრძანე, შენ და ციბამ გაიყავით მეთქი მიწები. უთხრა მეფი ბოშეთმა მეფეს. ყველაფერი წაიღოს, რა კი მშვიდობით დაბრუნდა მეფე ბატონი თავის სახლში. ბარზილაი გილყადელიც ჩამოვიდა როგელი მიდან და მეფესთან ერთად გადალახა იორდანე, რათა გაეცილებინა მეფე იორდანეს გაღმა. ძალზე მოხუცი იყო ბარზილაი, 80 წლისა. ისარჩენდა მეფეს მახანაიმში ყოფნისას, რადგან დიდი შეძლების კაცი იყო. უთხრა მეფემ ბარზილაის: გადმომყევი მეორე მხარეს და მე გარჩენ იერუსალიმში. მიუგო ბარზილაი მეფეს: რამდენი დღე დამრჩენია, რომ იერუსალიმში წავყვე მეფეს? 80 წლისა ვარ, განაღა შემიძლია ავისა და კარგის გარჩევა. დაგემო უნდა გაუგოს შენმა მსახურმა სასმელ საჭმელს, განა კიდევ შემიძლია მგალობელთა გალობის მოსმენა. რატომ დავუმატო ტვირთი მეფეს ჩემს ბატონს? ცოტაზე კიდევ გაჰყვება მეფეს შენი მორჩილი იორდანეს გაღმა. ასეთი წყალობით რისთვის უნდა მაჯილდოვებდეს მეფე? ნება მიეცი შენს მსახურს, რომ დაბრუნდეს თავის ქალაქში და თავისი დედმამის საფლავთან მოკვდეს. აჰა, შენი მორჩილი ქიმხამი წამოყვება მეფე ბატონს. მოექეცი როგორც გენებოს. უპასუხა მეფემ: ქიმხამი გადმოვა ჩემთან ერთად მეორე მხარეს და ისე მოვექცევი, როგორც შენ გაგიხარდება. რასაც მთხოვ, ყველაფერს გავაკეთებ. და გადავიდა მთელი ხალხი იორდანეს გაღმა, გადავიდა მეფეც. აკოცა მეფემ ბარზილაის, აკურთხა და ისიც დაბრუნდა თავის ადგილზე. გილგალისკენ გაემართა მეფე და თან წახვა ქიმხამიც. მთელი იუდა და ისრაელის ხალხის ნახევარიც აცილებდა მეფეს. აჰა, მთელი ისრაელი მოვიდა მეფესთან და უთხრა: რატომ მოგიტაცეს ჩვენმა ძმებმა, იუდაველებმა, რომ მეფე, მისი სახლი და დავითის მთელი ხალხი იორდანეს მეორე მხარეს გადაეყვანათ? უპასუხეს იუდას კაცებმა ისრაელის კაცებს: იმიტომ, რომ ჩვენი ახლო ნათესავია მეფე. რატომ გაბრაზებთ ეს ამბავი? განა მეფის ხარჯზე გვიჭამია? ან განა მოუცია ჩვენთვის საჩუქრები? მიუგეს ისრაელის კაცებმა იუდას კაცებს: 10 წილი გვერგება მეფეში და დავითიც თქვენზე მეტად გვეკუთვნის. რად დაგვამცირეთ? განა პირველმა ჩვენ არა ვთქვით სიტყვა ჩვენი მეფის დასაბრუნებლად, მაგრამ ისრაელზე უფრო მკაცრად ლაპარაკობდა იუდა.